72-დან 19 დაიდენტიფიცირებულია და ვამუშავებთ ეხლა. ვიღაცას დავანიატებ და შევა. ოჯახი სხვა არ გახსოვს. კომპაქტურად არა გვაქვს ეგ ობიექტი. კრისპმა გამოაცხადა. გადავწყვიტეთ, რომ 900-ზე მეტი დევნილი მიიღებს სრულიად გარემონტებულ ბინებს, განსაკუთრებით იმ ობიექტებიდან, რომელსაც აქ საკმაოდ რთული მდგომარეობა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში ამგვარი მშენებლობები ასევე გაგრძელდება და დევნილი მოსახლეობა ასევე მიიღებს ბინებს. გამოქვეყნდა იმ ოჯახების სია, რომლებიც თბილისში ფაქტობრივად ცხოვრობენ მოქმედ კომპაქტურ ობიექტებში. ამ ოჯახებს შესაბამისი პროცედურის გავლის შემდეგ თბილისში ახალაშენებულ კორპუსებში გადაეცემათ ბინა. ნაწილი ბინების მშენებლობა დასრულდება მიმდინარე წელს, ხოლო უმეტესი ნაწილის დასრულდება მომავალ წლის გაზაფხულზე, სადაც უკვე ის ოჯახები მიიღებენ ბინას, ვისაც შევსებული აქვს განაცხადი და ქულის და შესაბამისი კრიტერიუმის მიხედვით ელოდებიან გასახლებას. ასევე მინდა აღვნიშნო ის საკითხიც, რომ თბილისში და ზოგადად საქართველოში დევნილთა განსახლების პროცესი ამით არ სრულდება და განსახლების პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ ყველა დევნილის მიმართ სახელმწიფო საკუთარ ვალდებულებას არ შეასრულებს.